სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არც ღმერთს არც დაიყოს ყველას გილოცავ დღევანდელ დღეს ღმერთმა მრავალს დაგასწრო თქვენ და სრულიად საქართველო ამინ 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 დღევანდელ დღეს დანო და ძმანო მოგეხსენება ძვირფასო მამანო ძვირფასო მრევლო ამ ტაძრისა ერთგულნო და საყვარელნო რომ არის ჩვენი ტაძრის დღესასწაული და აღმადებული დღესასწაული ყველა დღესასწაულზე ჩვენთვის პირადად იმიტომ რომ ამ ტაძრის შვილებად ვისწვლებთ თუ აღდგომას არ ვთვლით ახლა რა თქმა უნდა აღდგომის შემდგომ შეიძლება ასე ითქვას რომ ყველაზე ძვირფასი და ყველაზე მნიშვნელოვანი მაგრამ რა არის თვითონ ამაღლების დღესასწაულის შინაარსი ერთია ისტორია რომელ ისტორიასაც ჩვენ ვკითხულობთ სახარებაში და ჩვენ ვკითხულობთ 60 კულაში უფრო დაწვრილებით შეიძლება რაღაცა ცნობებს იქ წავაწყდეთ თუმცა კი მარკოზის სახარებაში ლუკას სახარებაში მისი ამაღლების შესახებ წერია მაგრამ ერთი სიტყვით რომ ის ამაღლდა ზეცა აი საქმე მოციქულთაში პირველ თავს რომ გადაშვით ისტორია იწყება მაცხოვრის ამაღლებით ეს ისტორია გახლავთ ესეთი რომ 40 დღის განმავლობაში მაცხოვარი მათ ეცხადებოდა მოციქულებს და რა საინტერესოა არსად არ არის შემორჩენილი ამ 40 დღის განმავლობაში იქამდე ხო არის ყველაფერი რა სასწაული მოიმოქმედა რა ქადაგება წარმოთქვა აი ამ 40 დღის განმავლობაში რა ხდებოდა ჩვენ არ ვიცით ვიცით რომ ეცხადებოდა და ასწავლიდა მათ და მე 40 დღეს უთხრა რომ ელეონის მთაზე შეგრებილიყვნენ დალოცა ისინი და მათ თვალწინ ამაღლდა ზეცად და დაჯდა მარჯვენით ღვთისა და მამისა ეს ლაპარაკი რა თქმა უნდა ეხლა რასაც მე ვლაპარაკობ რომ დაჯდა მარჯვენით ღვთისა და მამისა იცოდეთ რომ მხოლოდ და მხოლოდ სიმბოლური სახესიმბოლოებია იმიტომ რომ ღმერთს არ შეიძლება კონდეს ან მარჯვენა ან მარცხენა მხარე ამაღლების დღესასწაული ჩვენ არა მარტო ამ ისტორიას რომელსაც ვკითხულობ არა ასე პირდაპირ შინაარსით ვიგებთ ამ ისტორიას არამედ ვიგებთ ძალიან ბევრ რამეს რომ ამაღლება იესო ქრისტეს თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ რაში სჭირდებოდა კუდრეთით აღდგომილ ღმერთს შეიძლება სჭირდებოდეს ამაღლება ზეცად არა ეს იყო ჩვენთვის საჩვენებელი რომ კაცობრივი ბუნება შესაძლებელია რომ აღვიდეს ზეცად და ამისი პრეცედენტი არსებობს ხვდებით რაზე არის ლაპარაკი რომ თუ შენ რაღაცა გინდა ისწავლო აუცილებლად უნდა მიმართო გამოცდილ ადამიანს და მასწავლებას ხო მართალია მე თუ მინდა ეხლა უცხოენის შესწავლა უნდა მიმართო უცხოენის სპეციალისტს და მე უნდა განამარტო ის მიმეცადინო რასაც ის მასწავლის ამ უცხოენაში ყველაზე ჭკვიანური ისიც რაც არის რა არის რომ აი როგორ ისწავლა მან რა პრაქტიკას გადიოდა როგორ მეცადინეობდა აი ეს ყველაფერი უნდა გამოიძიო არა მარტო ის ეხლა დაგიჟდება და ანბანი ესე უნდა წაიკითხო და მე ლექსიკონს რო გადაშლი ეს სიტყვა ამას ნიშნავს არა ეს უკვე დღევანდელ დღეს მით უმეტეს ძალიან ადვილი მისაღწევია შენითაც შეგიძლია ინტერნეტში მოიძიო ყველაფერი არა შენ ეკითხები მას რომ როგორ ახერხებდი ამას რომ თქვათ აი ამდენ სიტყვას რამდენ სიტყვას იმახსოვრებდი დღეში თქვათ როგორ გრამატიკაში როგორ მეცადა სწორედ ესეთი მაგალითი არის მოცემული რომ ადამიანური ბუნება ზეცად აღვიდა ესე იგი ეს იმას ნიშნავს რომ შენ შეგიძლია ამისი პოტენციალი გაგაჩნია ადამიანო რომ ზეცად ახვიდე და აღმოჩნდე მარჯვენით ღვთისა და მამისა როგორც გითხარით რა თქმა უნდა ეს სიმბოლურია ეს მარჯვენა მხარე და არავითარ შემთხვევაში მარჯვენა და მარცხენა ყველგან მყოფ ღმერთს არ შეიძლება გააჩნდეს ამიტომაც გამოძიება ჩვენი სულ უნდა იყოს მაგალითი გვაქვს მასწავლებელი გვაქვს ეხლა გამოძიება სულ უნდა იყოს რომ როგორ მოხდა ის და როგორ მოხერხდა რომ აღდგა მკვდრეთით და ამაღლდა ზეცად და ამ გზის გავლა გინდა შენ ამისთვის მოცემულობა გაქვს მაგალითი გაქვს ეხლა სახელმძღვანელო გჭირდება აი ეს სახელმძღვანელო გახლავთ სახარება ჩემო ძვირფასებო რომელიც თქვენი წიგნების თაროზე დამტვერილი არავითარ შემთხვევაში არ უნდა იდოს ყველაზე მეტად გაცრეცილი ფურცლები რასაც შეიძლება გქონდეს თქვენს ოჯახში ეს უნდა იყოს სახარება იმიტომ რომ ეს გახლავთ სახელმძღვანელო იმისა ვისაც სურს და სჭირდება ზეცად ამაღლება იმიტომ რომ ასეთი რამ მოხდა ასეთ რამეს დღესში დღევანდელ დღესასწაულობთ რომ ამაღლდა კაცობრივი ბუნება იესო ქრისტეს თორემ იესო ქრისტე არასოდეს არ გაშორებია მამისეულ ბუნებას და არასოდეს არ მოშორებია ის ზეცას როგორც ღმერთი მაგრამ როგორც კაცი ჩვენ ვიხილეთ მისი ამაღლება და ვხედავთ ამას დღემდე ასე რომ მიფიქრეთ ამაზე ისწავლეთ აქედან რომ ხავს მასწავლებელი ხავს პედაგოგი ხავს პედაგოგის მაგალითის მომცემი
და გჭირდება სახელმძღვანელო და ეს სახელმძღვანელო სახარება. ესეთი უნდა იყოს ჩვენი ცხოვრება, რათა გავიმეოროთ ის გზა, რომელსაც ქვია ოღონდ აქედან იწყება ჯვარცმა, მერე აღდგომა და მერე ამაღლება. ოღონდ ჯვარცმით იწყება ეს არ დაგავიწყდეთ და ჯვარცმა არის ის, რა ცხოვრებასაც აქ გადის ადამიანი, უარს რომ ამბობს აი ამ პედაგოგიური სწავლების გამო რაღაცა თვისებებზე და გართობაზე, რაღაცა თვისებებზე არა. რაღაცა მიდრეკილებებზე. ანუ, როდესაც რაღაცა კარგი სპორტსმენი გინდა გამოხვიდე, ხომ დიეტას იცავ, ხო განსაკუთრებული კვებით იკვებები, ხო დღეში რაღაცას ვარჯიშობ, იმიტომ რომ მიაღწიო რაღაცა სასურველ შედეგს. სწორედ ასეთი შედეგი გახავთ, სწორედ ჯვრისაღება, აღმართვა და ჯვარცმა. შეგაძლებინოთ ღმერთმა ეს ყოველივე ამინ. გილოცავ კიდევ ერთხელ.